მოსწავლეა ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში მედიის წარმომადგენლებთან შეხვედრა გაიმართა. შეხვედრის მიზანს წარმოადგენდა სასახლის როგორც არაფორმალური განათლების ყველაზე დიდი ორგანიზაციის საქმიანობის უკეთ წარმოჩენა, პოპულარიზაცია და მედიასთან ომხრივი სასარგებლო ურთიერთობების ჩამოყალიბება. მედიის წარმომადგენლები სასახლის ახალ ხელმძღვანელობას, მათ ხედვას, სამომავლო პროექტებს, აქტუალურ საკითხებსა და სასახლის წინაშე მდგარ გამოწვევებს გაეცნენ. ღონისძიების ფარგლებში მოწვეულმა სტუმრებმა სასახლის ისტორიული დარბაზები, სასახლეში დაცული უნიკალური ექსპონატები, სასწავლო სახელოვნებო კაბინეტები და მოსწავლეთა ნამუშევრები დაათვალიერეს. დღეს სასახლეში დადის 4000-მდე ბავშვი. სასახლე წარმოადგენს 350-კაციანი კოლექტივი, ძალიან ღვაწლმოსილი და ძალიან მნიშვნელოვანია სასახლის ყვალინდელი დღე. დღევანდელი შეხვედრის მიზანი სწორედ ეს არის, რომ ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს, რაზე ზრუნავს დღეს სასახლე, რა სერვისების გაწევის საშუალება გვაქვს და მომავალ წელს რა გეკმავთ. ამ ხრივ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები იქნება, განსაკუთრებით სასახლის იუბილის აღნიშვნა, მუზეუმის გაკეთება, პლანეტარიუმის პროექტი, ფოლკლორული დათვალიერება, პიონერ ფილმი, მზიურის რებრენდინგი, ძალიან ბევრი მიმართულებით გვაქვს გახსნილი მუშაობა. ძალიან მნიშვნელოვანია ამასთან ერთად ასევე, რომ ნელ-ნელა დაიწყოს სასახლის მატერიალურ-ტექნიკური გადაიარაღების და ადაპტაციების პროექტიც, რადგანაც ინკლუზივს და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებსაც მოვემსახურებთ. ჩვენი ბავშვები არიან 6-დან 18 წლამდე, ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სასახლემ გაწიოს განათლების ამ არაფორმალურ განათლებაში ნამდვილი ლაბორატორიის, ქვეყნისთვის ლაბორატორიის ფუნქცია, იმდენად რამდენადაც სასახლეს არაერთი ცნობილი ახსაძდელი ყავს გამოშვებული. მინდა გითხრათ, რომ ძალიან გმაყოფილი ვარ, რომ ასეთ ძვილ და საინტერესო გარემოში მოხდი. ჩემი აზრით, როგორც უკვე ახალმა ხელმძღვანელმა თქვა, იქნება ძალიან მეური საინტერესო ახალი პროექტი. მოხდება ახალი წრეების დამატება, განახლება არსებული, ასე ვთქვათ, ადგილების მოსწავლე ხაგაზობის სასახლეში. ვფიქრობ, რომ მეტად უფრო საინტერესო გარემო გახდება და მეტად უფრო საინტერესო ცხოვრებაელის ახალგაზრდობის სასახლის წრის მონაწილეებს.